მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროსარხის სტუმრებო, ტაროსარხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროსარხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ტარო რაიდერ ვეითი. ასეთ თემაზე ტაროს გაშლა კვირის დღეების მიხედვით. სათითაოდ კვირის დღეებს მივყვებით ორშაბათი, სამშაბათი და ასე შემდეგ. Მაგრამ სანამ დავიწყებდეთ ტაროს გაშლას, პირველ რიგში შევეკითხოთ, როგორი კვირა იქნება ერთ მთლიანობაში, მისი პოზიტივი, ხო? ჩვენთან მიმართებაში როგორი იქნება? ნახოთ, შევეკითხოთ აბა ტაროს, რაც ჩვენ არ ვიცით და უკვე იცის ტარო. რაც არის უკვე დაწერილი, ნახოთ, რა არის ეს დაწერილი, რა მოდის ჩვენთან მიმართებაში. რა უნდა ვიცოდეთ, რისი შეცვლა შეგვიძლია, ნახოთ. Risi șețula șeguițlia. Taros gașla kviris dghebis mihedvit. Darchit videos bolomde, visats gainteresat, vinc rames elodebit ai am kviris romelime dghes. Da ushvat samshabats, khut shabats, shabats. Vnakhot aba es dghebi rogor arian ertmanettan dakavshirebuli. Pirveli. Orshabati. Meore. Სამშაბათი მესამე ოთხშაბათი მეოთხე ხუთშაბათი მეხუთე პარასკევი და მეექვსე კარტი შაბათი. Ну გამოგვივიდა სქემა, ხო, ფაქტიურად აი ამ დღეების მიხედვით. Da, ხო, სანამ დავიწყებდეთ, შევეკითხოთ, როგორი ხასიათის იქნება მთელი კვირა. Როგორი ხასიათის ვნახოთ. Რამდენად პოზიტიური. Ნახოთ. Რას გვიმზადებს ეს კვირა ჩვენ, რამდენად პოზიტიური იქნება ჩვენთან მიმართებაში. Კარგად ავჩეხოთ დასტა. Რამდენად პოზიტიური იქნება. Კვირა იქნება საკმაოდ მსუბუქი, უფრო გართობა გართობაში გაატარებთ. Upro, იცით როგორი, რაღაცა მნიშვნელოვანი აქ არაფერი არ ჩანს. Აი ნახეთ. Ესეთი სიტუაცია. Და აბა კიდევ ერთ არგანსაც ამოვიღებ. Სურვილი. Სურვილი გექნებათ რაღაც უფრო გართობისკენ მიდრეკილება. მიმდინარე კვირას. Უფრო ურთიერთობისკენ. Ურთიერთობა, რომლისკენაც მიდის თქვენი ფიქრები, თქვენი გონება. Აბა ვნახოთ ერთი, რა არის ეს რა ურთიერთობა ამისთანა. Ხო. Რატომ გეფიქრებათ თქვენ ამ ურთიერთობაზე? Აბა ვნახოთ ორშაბათი დღე, დღევანდელი დღე ვნახოთ. დღევანდელი დღე. დღევანდელ დღეს ჩამხართ აი ასე. Როგორც მაგი საკუთარი საქმეები უკვე იცით, საკუთარი ინტერესი იცით, როგორიც რაც გინდათ რომ გააკეთოთ ამ კვირას, თითქოს უკვე წინას წარგრძნობთ, წინას არ იცით უკვე რომ აი ის საქმე გამოვა, რა მშვენივრად გამოვა, დარწმუნებული ხართ ამაში. აბა კარგით, ეს არის ორშაბათი, დღევანდელი დღე. Მოდით ორშაბათ დღესე კიდევ შევეკითხოთ რამე. ორშაბათ დღეს გარკვეულ საკითხებთან დაკავშირებით როგორ გხედავთ? ორშაბათ დღესთან დაკავშირებით გარკვეულ საკითხებთან ღვთისმადლი ჩანს. ორშაბათ დღეს არის ძალიან ისეთი კარგი კეთილი ასე ვთქვათ იმპულსები და სიგნალები მოდის სამყაროდან თქვენთვის. Შეიძლება კონკრეტულად დღევანდელ დღეს არ მოხდეს ეს, მაგრამ დღევანდელი დღის გადასახედიდან უკვე რაღაცა საფუძველი ეყრება დღევანდელ დღეს, რაღაც კარგ ამბებს. Გესმით, კარგ ამბებს. Კარგით, გადავიდეთ აბა შემდეგ არკანზე, საინტერესოა ყველაფერი. სამშაბათი დღე. სამშაბათი დღე.
სამშაბათი დღე იქნება, იცით როგორი, უფრო წარსულზე როგორი ფიქრება, რაღაცა ისეთი. წარსულში წავა თქვენი ფიქრები და გაიხსენებთ რაღაც რაღაცებს და ეს განწყობა გაყვებათ, შეიძლება ითქვას მთელი დღე. ვნახოთ აბა როგორი განწყობა იქნება ეს. რამდენად პოზიტიური სამშაბათი დღე. Სამშაბათი დღე. Როგორი განწყობა იქნება? Ai, ეს განწყობა არის ასეთი. Თითქოს წარსულის ურთიერთობაზე გეფიქრებათ. Სამშაბათს. Რაღაცა ურთიერთობა, რომელიც არის დისტანცირებული, უფრო ინფორმაციული, უფრო საუბრის დონეზე, ვიდრე ფიზიკური სიახლოვე. Ai ესეთი. Ეს ჩანს სამშაბათს. Შემდეგ, ოთხშაბათი. ოთხშაბათი დღე იქნება რაღაცა მოლოდინის რეჟიმში ყოფნა. Თითქოს უკვე ელოდებით რაღაცას. გესმით, ოთხშაბათ დღეს, რომ აი ის თქვენი რაღაცა, ვიღაცა დაგპირდათ, რაღაცას დაგპირდათ, ან შეიძლება თქვენ აპირებთ რაღაცის გაკეთებას და ასე ვთქვათ, აი იღებთ რაზგონი კი არა, რა ქვია ამას. Აი ენერგიას იკრიბავთ. Energias rom, ეს უნდა დაიწყოთ, ეს არის თქვენი დასაწყები, ეს არის თქვენი გასაკეთებელი. Საკმაოდ დიდი წარმატება გელოდებათ თქვენ. Კი ბატონო, დაისვენეთ ცოტა ტაიმაუტი, აიღეთ, მოიფიქრეთ, დასერიოზულდით, ასე ვთქვათ, გადაფასებები მოახდინეთ, რანაბიჯს რა მოყვება და ასე შემდეგ. Აი ნახეთ. Თქვენი მოლოდინის რეჟიმი და თქვენი სტაგნაციური მდგომარეობა და ფიქრი. Ფიქრი. Ეს ფიქრი არის ძალიან კარგი, სანამ რაღაცას დაიწყებს ადამიანი. Და თქვენ აი აკეთებთ რას იცით? აი შესვენებას, ერთგვარი პაუზა, რომ რაღაცა დიდი ნახტომი გააკეთოთ. Და ეს ნახტომი აუცილებლად განხორციელდება, იმიტომ რომ მოგიტანთ წარმატებას. Ეს წარმატება შეიძლება იყოს დაკავშირებული ფინანსურ წარმატებასთან. საზღვარგარეთ წასვლასთან, განსაკუთრებით ისეთ ქვეყანაში, სადაც მაღალი სახლებია, ძალიან ძალიან მაღალი სახლები, კორპუსები შეიძლება. Ხო, ესეც მოიაზრება მარკანში ერთ-ერთი ვარიანტად. Ხო, რაღაცა ესეთი სიტუაცია. ამისთვის არის თქვენი მზაობა, თქვენი სურვილი და აგრეთვე ენერგია რწმენა იმედი. Აი ეს უკვე ძალიან კარგია. ორშაბათი, სამშაბათი, ოთხშაბათი და ხუთშაბათი. ნახოთ ახლა ხუთშაბათი. ხუთშაბათი დღე. ხუთშაბათი დღე, ეს უკვე აქტივობაა. ნახეთ, აი ამ უძრაობის პერიოდიდან, უძრაობის, რომელიც დაკავშირებული იყო ფიქრთან, მომზადებასთან, ნახტომისთვის მზადებასთან და შემდეგ უკვე ჩანს თქვენი ნაბიჯები. ძალიან ისეთი აქტიური, ძალიან წინ გათვლილი და წინ დასახული, უკვე დასახული მიზანი და გეგმები, ჩამოყალიბებული გეგმები და სხვათაშორის დაცვაც გაქვთ, ისე გონივრულად გაქვთ თქვენ ეს დალაგებული, ეს ყველაფერი, რომ აი როცა რაღაც ესეთი ის არის გამონათქვამი, როცა რაღაცა საქმეს იწყებს ადამიანი, ხო? მას უკან დასაბრუნებელი გზაც უნდა ქონდეს. აი თქვენ გაქვთ ესე ყველაფერი გააზრებული. რაღაცა საქმეს ეჭიდებით, მაგრამ დაუშვა თუ არ გამოვიდა და რაღაცა, უკან დასაბრუნებელი გზაც გაქვთ. აი ისე გაქვთ გათვლილი ყველაფერი. თქვენი მცდელობა, რომ ეს საქმე აუცილებლად გამოვა და ისეთი იმედიანი, ისეთი რწმენა, რაღა გაგაჩერებ თქვენ კაცო. კვერთხების რაინდი აქვს, ნახეთ, როგორი ცეცხლოვანი არგანია, მოძრაობა, სასწაული მოძრაობაა. მანქანას ითვლიან ცხენის ძალებში, ხო იცით? ცხენი მდენად ძლიერია. და აი აქ ზიხართ ცხენზე და მიკრიხართ, ასე ვთქვათ, თქვენი ჩანაფიქრის ასრულებისთვის და ხელში კიდე კვერთხი გიჭირავთ. კვერთხი, ეს არის სურვილის ასრულება. და სურვილის ასრულებაც ჩანს. შემდეგ 1 2 3 4 5 მეხუთე არკანი. მეხუთე არკანი. ნახეთ ახლა როგორი სიტუაცია ჩანს. დიდი გარდამავალი პერიოდი დგას ახლა თქვენთან. აი ეს თქვენი მოძრაობა, თქვენი აქტივობა,
და იწყება რაღაცა ახალი პერიოდი. Ai transformația, შეიძლება ითქვას, transformația. Ძალიან კარგი, რაღაცა სიახლების პერიოდი დგას თქვენ ცხოვრებაში. Და ვნახოთ აბა, აი ეს მაინტერესებს უფრო მეხუთე არგანი. Მეხუთე არგანი. Ეს თქვენი მიზანდასახულობა ცოტა არ იყოს აჭარბებს სამყაროს მიერ დაწესებულ ზომიერებას. Ზომიერება არ ჩანს აქ. Აქ ჩანს როგორ იცით, აი რქებით აწვევით და მიდიხართ პირდაპირ. Ზომიერება არის დაკარგული აქ. Რამდენად არის საჭირო თქვენთვის აი ეს რაღაც, რისთვისაც აი ასე მიქრიხართ. Რამდენად გჭირდებათ? Არის კი საჭირო? Cum ar arăta acest შემთხვევით თქვენი პატივმოყვარეობა, თქვენი ამბიცია, cum ar arăta შემთხვევით სამყაროს არ უყვარს არც ერთი და არც მეორე, არც პატივმოყვარეობა და არც ამბიციურობა. Cum ar გეჩვენებათ, რომ ძალიან თქვენი თავი გონიათ რაღაცა სხვაზე მეტი და ეს მე შემიძლია, კი ბატონო, ეს ერთი ცხრი კარგია, მაგრამ ზედმეტობა არ უყვარს სამყაროს. Აი აქ დაიცავით ზომიერება. Თორემ თვითონ სამყარო გაგაჩერებთ, გესმით? Და ამიტომ მე გაფრთხილებთ თქვენ, რომ აი ეს ზომიერება დაიცვათ წინააღმდეგ შემთხვევაში რაღაცა აი წყალქვეშა დინებების გააქტიურება ჩანს და ხელი შემშლელი ფაქტორები. Დამშვიდით, დაწყნარდით, იჩქარეთ ნელა, ასე ვთქვათ, გონივრულად. Ეს მაინც თქვენი საქმე არსად არ გაიქცევა. Ადრე თუ გვიან მაინც მიაღწევთ ამას, მაგრამ აი ეს რაღაცა ძალიან მიზანმიმართული, ძალიან დიდი ენერგიები, ცოტა მეეჭვება, რომ არ მოითხოვოს ამ ენერგიებმა გაგრილება, გესმით? Და ამ გაგრილებისთვის ცოტა უკან დაგხევთ, ხო გესმით, რასაც ვამბობ? Ეს მექანიზმია სამყაროსი, ჩვეულებრივი, ბუნებრივი ძალიან. Ხო, იმას ვამბობდი, რომ აქ ჩანს თქვენი ცოტა უკან დახევა და შეჩერება. Რაღაცა პროცესი გაჩერებთ, რაღაც. Აბა ვნახოთ, როგორ გხედავთ აი ამ მეხუთეში. Ანუ, რაზე ვსაუბრობთ, ეს რომელია? Პარასკევი, ხო? Პარასკევ დღეზე. Პარასკევ დღეს ჩანს თქვენი, ასე ვთქვათ, უკანი ხევთ. უკანი ხევთ, იმიტომ რომ აი აქ ხუთშაბათ დღეს თქვენი ინტენსივობა ჩანდა, ძალიან ძალიან აქტიურობა და რაღაცა გაჩერებთ, რაღაცა გამოხრუჭებთ და უკანიხევთ. აი ნახეთ, ნახეთ როგორი რაღაცა ამოვიდა. Პარასკევ დღეს ჩანს უკვე თქვენი დაფიქრება, რომ ესე იგი თქვენმა აი ამ ცდელობამ მაინც და მაინც არ გაგიშვათ წინ. თქვენი ამ ცდელობით ცოტა დაფრკოლდით, რაღაცამ შეგიშალათ, ან ვიღაცამ შეგიშალათ ხელი. ამასთან დაკავშირებით პარასკევ დღეს ცოტა მოწყენილობა გაქვთ და ფიქრიანი დღე იქნება პარასკევი დღე. Შემდეგ ვნახოთ შაბათი. შაბათი დღე. Შაბათ დღეს მთავრდება ეს ფიქრიანობა, ეს ნერვიულობა მთავრდება და მერე უკვე კვირას უკვე ამოდის სამართლიანობის არკანი. Აი ეს რაც მოხდა, რაც გითხარით, ხო? Აი ეს თქვენი ძალიან ცეცხლოვანი სვლა, ეს დიდი მოჭარბებული ენერგიები, ეს ყველაფერი თითქოს როგორ მოხდა, იცით როგორ ხდება? თითქოს წყალს გადაასხავს ვიღაცა და ქრება. გესმით? Იქნება ესეც იყოს საჭირო თქვენთვის, იმიტომ რომ თქვენ რომ სამყაროს ნებაზე მიეშვით, შეიძლება თქვენთვის ცუდად დამთავრებულიყო ეს საკითხი, გესმით? Და რაღაცა გაჩერებთ, რაღაცა. Და აი ეს რაღაცა, ამ რაღაცამ კი არ უნდა დაგაფიქროთ, ასე დაში კი არ უნდა ჩაგავთ, პირიქით უნდა დაფიქრდეთ, რაც მოხდა, რანაბიჯის გადადგმაც მინდოდა. Კარგი იყო ეს, რას მომიტანდა მე? Ანის კარგია, რომ დაუშვათ აი ამ რაღაცამ, რომ გამაჩერა ნეტა. Ხო, კარგი მოხდა ნეტა, ეხლა ესე რომ გაჩერებული ვარ. აი ამ ყველაფერზე იაზროვნეთ, გესმით? Მიმდინარე კვირის დღეებს იაზროვნეთ კვირის ბოლოს და თქვენ აუცილებლად მიხვდებით, რომ ყველაფერი მოხდა. Ეს იყო თქვენი განსაცდელი, თქვენი გამოცდა, როგორ ჩააბარებდით კოსმიურ აი რაღაცა დავალებას, კოსმიურ გაკვეთილს. Ისმით, როგორ ჩააბარებთ.
Vom nahot sabolot, samartleno bisarganiam, movita da, razdaina hautut cu enamiti, ragas avlat cu enam, razgas avlit cu enes cagvetili, asutut razgas avlit cu enes mim dinarek vira. Gesmit, esmim dinarek vira. Imitorodzalin sa interesu movlene bihteva, e hati di nișnovani araperi, magram hoșut hoși sa interesu. Ragasas daina haut. Viris bolos, tot cu un rat cam da și gizliate schedva, da gada paseba, da sa cutare ta vișet snoba, da gretoi movlene vișet snoba. Anu rar, zicit, as Adamians rusa ce ulia, as roneba, goneba, ristuis guac. Rusa ce ulia, Adamians, as roneba, goneba, is la persca analizeps. Da, ai am momhtari dan, gamuitan sa ta viso sargebels. Smith, chiar e trusul, ara me dau marți, dar arața, ara ce mucargebo. Bine, că tu ne gamuita not, ai am oela pridan, tkventi sa sargeblo, rat tainahet am drepsi, da, mirete, sugos tkventi scagotil. Prost, sfadros, igiveși, stomar da ușat, sfadros, sfadros, igive ragața argaime, urot, că smith, sfator veri zomire baroi salot, ai es. Visat zomire bisus miugnia, kvernis hmertistus miugnia. Muhran Machavariani Sitwebi, es ola suna guaxodes, esimito kierar, Muhran Machavarian ma, David era da guitram, era machuin ma cartelma, tronebulma. Aramet es aris daut erelic anoni. Visat zomi rebisuis miugnia, kvernis mertisuis miugnia. Amidon, ce mugargebo otis, igavit ras zomi rati gavit, ola persis, survilepsi, nabijis katat kamashi. Sihvarulși, kvelmokmedebashit, zomiereba. Da, vnahot sabolot, rogor khedavt tkven, ai am situații dan gamosuls, rogor khedavt, rahasiadze khedavt, rahasiadze gazlierebuls, ratkmaunda, gazlierebuls, da, uprometat kmaopuls tkven zarmoit ginet. Imperatori Kaliamo, vida esecheba echla rogorz kalbatonibs, aseve mamak acep tuiton energetic am kartis, asetia gama drebuli adamiani. Da, am adamianis, nu ragaza damcavi mekanizmi, akusicit am adamians, icav samqaro. Am adamians ragaza gansa, seriozuli gansa stelitsagan icavs. Ai aseti iqo, chveni dghevandeli ase vtkvat prognozi, mimdinare kvirase. Datum și dobianat mtavdeba qualaperi kargia. Seriozuli araperi, sa intereso kvirageldebat chemo kargebo. Didi madloba rom igavit chemtan ertat, didi madloba. Visats gamoțereli gaut taros arxi da vinc ekhla izert taros arxs, qvelas didi madloba. Rat sheekheba mat visats mogesorobat personalurat taros gashla, shegizlia damireko damimesijot. Da, v-ați făcut trosat, da, când v-ați găvșalot arot, când s-a veșegit, când v-ați făcut nivet chartul obit. Am informații, când v-ați găvșit hile buli, anu și iara hile buli. Și ca să ne pcem să telefonis numărul schutit schrat schra, schuti șvidi șvidi, sami otri sami. Vime ore, schutit schrat schra, schuti șvidi șvidi, sami otri sami. WhatsApp și Viber și Messenger și Skype și Telegram și șegit le-a dami record. Da, când îți găvșalot taro, ai aseti principii, trecut smehlat, când mi-urat, aseti formatii tu prosorat. Mi-da gisurut jamtiloba, bedinireba, gargat opnădăm, șuidobiani, kvira konodet, teli șuidi dre, șuidobiani, mă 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 mă